ძველი ადამიანების წარმოადგენაში იყო, რომ დედამიწა დგას სამ ვეშაპზე. აი დაახლოებით ასე წარმოედგინათ მათ სამყაროს მოწყობის მოდელი. დაახლოებით ასეთი ანალოგი რომ ავიღოთ, შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკა დგას ხუთ საფუძველზე, რომელიც შემდეგ უზრუნველყოფს ქვეყანაში კეთილდღეობას, დასაქმებას და ადამიანების მოთხოვნების უკეთ დაკმაყოფილებას. რა არის ეს? პირველი, გადასახადების შემცირება. მეორე, მარეგულირებელი ნორმების და წესების შემცირება. მესამე, ბიუროკრატიისა და მასთან დაკავშირებული ხარჯების შემცირება. მეოთხე, საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესება და ბიზნესისათვის ისეთი კლიმატის შექმნა, როდესაც მთელი მსოფლიოს, ასე ვთქვათ, ბიზნესი დაინტერესებული გახდება საქართველოში ინვესტირებით. და ბოლო, მეხუთე, რომელიც შეიძლება პირდაპირ ეკონომიკასთან აიყოს კავშირში, მაგრამ ამის გარეშე ვერაზოს ვერ განხორციელდება რეფორმები წარმატებულად. ეს არის კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა. არა კორუფციას, უნდა გახდეს ქვაკუთხედი ნებისმიერი ცვლილებებისა, რომელიც ქვეყანაში სამომავლოდ იქნება გატარებული. ბიუჯეტი უნდა იყოს მცირე, ფული უნდა დარჩეს ბიზნესმა უკეთ იცის და ხალხმა რაში დახარჯოს და როგორ გადაანაწილოს სახალხო დოვლათი, ბიუჯეტის მნიშვნელოვანი ნაწილი უნდა იყოს მიმართული განათლებაზე, ჯანდაცვასა და სოციალურ დახმარებაზე. სოციალური მხარდაჭერის ნაწილში ჩვენთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი არის ყველაზე მოწყვლადი და დღეს ყველაზე დაჩაგრული ფენისადმი მხარდაჭერა. ეს არის პენსიონერები. პენსიონერები პენსიის მნიშვნელოვანი ზრდა და გარდა ამისა დაგროვებით სახელმწიფო პენსიის სისტემის ტრანსფორმაცია, მისი გადაყვანა ნებაყოფლობით სისტემაზე და მათ შორის არჩევანის უფლების მიცემა, რომ ადამიანებმა საკუთარ დანაზოგები განათავსოს კერძო საპენსიო ფონდებში. სახელმწიფო უნდა ჩაერიოს იქ, რომელიც უზრუნველყოფს ირიბად ბიზნესის განვითარებას. ეს არის სრული ინფრასტრუქტურული პროექტები. დანარჩენი უნდა გააკეთოს ბიზნესმა. აი ამ გეგმის განხორციელების საბოლოო შედეგი იქნება მოსახლეობის კეთილდღეობის ამაღლება, მუშაობის შემცირება, სამუშაო ადგილების შექმნა, რაც საბოლოო ჯამში გამოიწვევს ქვეყანაში სიღარიბის შემცირებას და ეკონომიკურ ზრდას.